მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს კარტი. სათამაშო კარტი ასე თემაზე. თამაშიდან გასვლა თუ დარჩენა აი ამ თამაში. Რა თამაში მიმდინარეობს თქვენ ცხოვრებაში ეხლა ამ ეტაპზე? Რა ეტაპზე იმყოფებით? Რა სიტუაციაში იმყოფებით? Და რამდენად მოგიტანთ შვებას თამაშიდან გასვლა? Თუ გინდათ საერთოდ რომ შვება მიიღოთ აი ამ თამაშიდან გასვლით. Ნახოთ თქვენი სურვილი ამ თამაში ყოფნის, ამ თამაშიდან გასვლის. Ნახოთ. Მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენზე იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენ ცხოვრებაზე რეზონირდეს და თქვენ ცხოვრებასთან თქვენ ცხოვრებას მიესადაგოს ეს ინფორმაცია. თამაშიდან გასვლა. Რა თამაში მიმდინარეობს თქვენთან მიმართებაში? აი ასე. აი ამ სათაურით აიტვირთება ეს ვიდეო. Რა თამაში მიმდინარეობს თქვენთან მიმართებაში და ვინ აწარმოებს ამ თამაშს? ვნახოთ. მე მგონი აქ მარტო ეს დასტა არ მეყოფა და მომიწევს სხვა დასტის დამატებაც. აი მაგალითად აი ეს. Რა თამაში მიმდინარეობს თქვენთან მიმართებაში? თქვენს წინააღმდეგ. Თქვენს წინააღმდეგ რა თამაში მიმდინარეობს? მოდით ვნახოთ. დავიწყოთ. როგორ ხედავთ თქვენ? აი ეხლა და თქვენ სიტუაციას როგორ ხედავს კარტი? შვიდიანის კვერთხები ჩანს. Თამაში, რომელიც მიდის თქვენი მოწინააღმდეგის სასარგებლოდ. აქ თქვენ დასუსტებული ხართ. ნახეთ. შვიდიანის კვერთხები ამოვიდა. ტაროში შვიდიანის კვერთხებია და კარტში ჯვრების შვიდიანი. ნახეთ. ესე იგი, ეს კარტი საერთოდ ინფორმაციით არის წინააღმდეგობებზე გამარჯვება, წინააღმდეგობების დაძლევა, პრობლემების დაძლევა. მაგრამ შეხედეთ ნახეთ ახლა. 1 2 3 4 5 ჯვარი არის შეტრიალებული ქვემოთ. ანუ თქვენი უპირატესობა აქ არის შესუსტებული. მოგესმით, თქვენი უპირატესობა. და თქვენი მოწინააღმდეგე იმარჯვებს. Ну, ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში გამარჯვებულია. ეხლა ეს გამარჯვება რაში მდგომარეობს? მშვენივრად ახერხებს თქვენი მოწინააღმდეგე, რომ წამოგაგოთ თავის ანკესზე. Ხო, ესე იგი. აქ საინტერესოა თქვენი მოწინააღმდეგე ანის პიროვნება, ვისთანაც შეხვედით აი ამ თამაში, როგორ ცდილობს თქვენს წამოგებას აი ამ ანკესზე. ეს არის ტიპიური ენერგო ვამპირი, ენერგეტიკული ქანქარა, ასევე ეძახით უკვე თანამედროვე ენაზე. ნახოთ, აბა რა თამაში მიმდინარეობს? Რა არის ეს? Შეიძლება ვიღაცა ცდილობდეს რაღაც თამაში ჩაგითრიოთ. ნახოთ, რა თამაშია ეს. Სიყვარული, ლტოლვა. ეს არის ლტოლვა. Არის დიდი ალბათობა, რომ თქვენ წამოეგოთ სიყვარულის ანკესზე, რომანტიკული აი ასე თქვათ თამაშების ანკესზე. აქ ჩანს დიდი სიყვარული, თანაც ცალმხრივი. თქვენი მოწინააღმდეგე ეცდება, რომ თქვენ წამოგაგოთ ამ ანკესზე. თუმცა მისი მხრიდან არის, რა თქმა უნდა, მოწონება, ამის გარეშეც არ იქნება, მაგრამ მას უფრო აინტერესებს, რომ თქვენ იყოთ მისი მსხვერპლი, რომ თქვენ ფიქრობდეთ მასზე, რომ თქვენ იტანჯებოდეთ მასზე ფიქრით. ნახოთ, აბა შევხედოთ ერთი თამაშის გაგრძელება. თამაშის გაგრძელება. ხუთიანის კვერთხები. ხუთიანის კვერთხები. თამაში მიმდინარეობს კამათის და დროდადრო სიტუაციის დაძაბვის ფონზე. დროდადრო სიტუაციის დაძაბვის და
Horagat is it ponzerom. Tkven innerviul, lot kesmit. Tkven nerviul, optrom. Vai arts avides chemganda, rameshvele bada, asis shemdek. Vnahot tkveni mutamashe, rogorchans. Ai am ponze rogorchans, abat kveni mutamashe, greț odobuli energeticuli, kankara, energo vampiri ikive. Romez kvengan ireps, energieps. Am tamashi. Nahot tkveni mutinagdeg rogorchans. Sogorik magopilia romitsodet. Gmaqopilia, is iqebs tkvengan energias da bedniyeri amiti. Is sargeblobs tkveni gurznobebit, tkveni sulit da tkveni fizikuri sxeulit. Tkven abedniyerebt am pirovnebas, romelmats shezlo, shesanishnavat. Shezlo rom tkven tsamoeget am ankesse. Shemdeg ეხლა უკვე დამჭირდება აი ეს ტარო. Და შეიძლება ოშოძენ ტაროც კი მოვიხმარო, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვსაუბრობთ ორი ადამიანის სულზე, ორი ადამიანის სულის ურთიერთობაზე. ეს არ არის მარტო ფიზიკური სიახლოვე, ეს არის ნადირობა ადამიანის სულზე. Ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ am situația și am tamas și gurkhedal tkven. Tkven chanhart dasustebuli, kholo tkveni partniori, visanats vizidats tkven pikrobt, is aris, ase vtkat, gasorebulshi. Gmaqopili. Gmaqopili vnakhot aba shemdeg. Ratkmaunda, ijvi armet arts mepareboda. Es adamiani aris shemoparuli tkven tskhovrebashi. Vinaidan, braut, am energeticulma, kankaram, ipovna, susti, susti adamiani, susti, da susti ebuliamet apsi adamiani, energeticul tu ansa zrisit, dam șvenivrat, gargat moaherha, misulci, ședzroma. Es adamiani are și moparul, romelți, it acept kvengan energies. Tkvenhtebit maste tamok idebuli, da. Ესე იგი, რა გამოდის, რომ თქვენ ხართ მის ანკეტზე წამოგებული. Მან თქვენ მოგინადირათ, მან მოინადირათ თქვენი სული. Რა სითხოვს ახლა სამყარო თქვენგან, ნახოთ. Რა სითხოვს სამყარო ამ სიტუაციაში თქვენგან. Მიმდინარეობს ტაროს გაშლა და რა თამაში მიმდინარეობს თქვენთან მიმართებაში. Აბა, ნახოთ, რა თამაში მიმდინარეობს თქვენთან მიმართებაში. Აი ამ თემაზე ვსაუბრობთ. Ეს ადამიანი გამარჯვებულია, რა თქმა უნდა. დავითის ვარსკვლავი უჭირავს ხელში. Აბა ვნახოთ. Აი ნახეთ, თასების მეფე. თასების მეფე არ არის გამორიცხული, რომ ეს ადამიანი იყოს ნარკო დამოკიდებული, ალკოჰოლზე დამოკიდებული. გრძნობები მისთვის არის ძალიან სუსტი. Ძალიან სენსიტიური ადამიანი. Მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ასეთი რომანტიული, ეროტიული შეგრძნებები, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან მისთვის ღირებული ყოველ შემთხვევაში. Ეს ადამიანი არის უფრო ხორციელ დონეზე, გესმით, მისი სული არის უფრო მატერიალურ, აი ხორციელ დონეზე განვითარებული. მაღალ დონეზე არ არის. Ვერ აღწევს მისი სული რაღაცა სიმაღლეებს. Მენტალური განვითარების დონე მასში არის დაბალი. Mas amuzrau psihologul tragat să se ții jini, vnebebi, da, se utcat manat armat cu un smimat a se ții tamashi, dam șenvirat gargat gamovida este tamashi. Aclam n-a hotut cu un imt comare opa, mi mai interesat cu un imt comare opa, cu un isulieri mentalor imt comare opa mai interesat. Ce-am hartat asust e boli magra, magra, ac n-a hot. Ragat schibaton, ghihariat, accens, quertrebis de dupali, romelsat, quertrebis de dupali. Esaris misti uricalbatoni, vnebiani calbatoni, cetshovani energie bit, sexualuri, ragat charisma, tazi shemdek. Nu ragat a periodi chanhart tkwen aseti bednieri, aiam situația și am ankeset amogebuli,
Da, gabedinirebt es urtiertoba, ase vtkat. Da, tken pikrobt rom, nu, movida bedinireba tken tskhovebashi. Vnakhot aba sait midis es bedinireba da sait miqavkhar da am tamashs. Vnakhot. Am tamashs tken miqavkhart ai am sheumdgari pirovnebis gzaze. Amovita ak mamakatsi, romelits ari sheumdgari pirovneba da otsnebebshi daprinavs. Ის ცხოვრობს მარტო დღევანდელი დღით და არ ფიქრობს წინ, ხვალ, ზეგ, ერთ თვეში, ერთ წელიწადში როგორ იქნება. ის ცხოვრობს ისე, რომ საერთოდ არ ფიქრობს თავის სულზე. მისი სული ფაქტიურად უკვე მკვდარია. Და თქვენ მიყვებით აი ამ ადამიანის გზას. Aba vnakhot ramdenat chans tkveni gonebis ganateba am situatsiashi. Tkveni gonebis ganateba am situatsiashi ramdenat chans. Ki batono. Aris konflikti, aris nu ragatsa sheurigebeli ragatsa tsinaagmdegoba tkven tkvensas ro amtkitsebt da is kide tavisas. Es uge zalyan kargia ro tkven tkvensas amtkitsebt. Es uge ragats titkos gonebas moegebit titkos. Თვალების ახელვა. Რვიანის მონეტები. Თქვენი საქმიანობა გადაგარჩენთ. Თქვენი ინტერესი, ყოველდღიური ინტერესი, ყოველდღიური საქმიანობა გადაგარჩენთ. Ვინაიდან თქვენი გონება გადაერთვება აი ამ საქმეზე და შესუსტება აი ამ ენერგეტიკული ქანქარას ძალები თქვენს მიმართ. Ხდება გადართვა თქვენი სხვა საქმეზე. Კი ბატონო, ძალიან კარგი. Უკვე ძალიან კარგი. Მომწონს თქვენ ჩახართ გაძლიერებული და გამარჯვებული ამ სიტუაციაში. თუმცა ამ ადამიანმა მიაღწია რაღაცებს და რაღაცა პერიოდი მან მოახერხა გამარჯვება თქვენზე, თქვენ სულზე, თქვენ სულზეა საუბარი. Შეიძლება ვიღაცის შემთხვევაში ფიზიკურ სხეულზედაც ვიღაცის შემთხვევაში სულზე და სხეულზე, ვიღაცის შემთხვევაში მარტო სულზე. Ხო გესმით? Მაგრამ თქვენ დროულად ახერხებთ გამოფხიზლებას, აგეხილებათ თვალები და ხვდებით რა თამაშიც მიმდინარეობს თქვენს მიმართ. Ანუ თქვენ წამოგებული ყავით ენერგეტიკული ქანქარას ანკესზე და ის მიგაქანებდათ თავის გზაზე, რომელიც თვითონ ამპირონებასაც ყუპავს. Da, შესაძლებელია თქვენი სულიც დაეღუპა. Იცით რა არის სხეულის დაღუპვა, არაფერი არ არის სულის დაღუპვასთან შედარებით. Თავარია სული არ დაიღუპოს. Სული. Თორე სხეული ისედაც მოკვდავია. Აი ესეთი პასუხი იყო თქვენთვის შემოკარგებო და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Როგორი თამაში მიმდინარეობს თქვენთან, თქვენს წინააღმდეგ? Რა თამაში მიმდინარეობს და ენერგეტიკული ქანქარების აი ეს ზემოქმედება თქვენზე. Დიდი მადლობა რომ იყურეთ. Დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ინფორმაციები. Თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, გაძლიერებული, შეიარაღებული და დამშვიდებულიც. Გამოხატეთ თქვენი მადლობა ვიდეოს ქვემოთ. დააწყაპეთ ან დონაციის სახით გამოხატეთ თქვენი მადლიერება, როგორც გნებავთ. Დიდი მადლობა ყველას თქვენ, ვინც ხართ ჩემს არხზე, ვისაც გაქვთ ამ გამოწერილი ჩემი არხი, ვინც ეხლა იწერთ, ვინც მისმენთ, ვინც მიყურებთ და ვინც მომყვებით დღემდე. Დიდი მადლობა თქვენ. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Telegram-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ, მე ეს ყველა მაწყობს, იმიტომ რომ ჩავაყენეთ ჩემს მობილურში და მაქვს ყველა. თქვენ ჩააყენეთ და ქონდეთ. საკომუნიკაციოდ ძალიან კარგი აპლიკაციებია. ჩავნიშნავთ დროს და ვიდეოზე არის საშუალებით ონლაინში გავისაუბრეთ, აი როგორც მე მიყურებთ აი ახლა. Ტარო იდება თქვენს თვალწინ და მოახდენთ კონცენტრირებას, ჩაუთქვამთ ან ხმამაღლა გამოხატავთ და ვისაუბრებთ იმ თემაზე, რაც გაინტერესებთ.
Ai să mi-i rept ușualot im șegit hoze pasurăb, să rați ca interesat. E să gui mare bădar. Mina ghisulot geam teluba, pe din ireba cargat obna, da, tișeți în neconodet. Mă mă o să